ყნობით, რაც მან თქვა, რაც მან ბრძანა, გაზეთ რეზონანსში ბატონმა ზურაბ ბიგოვამ, რომელიც წალე პიარის უფროსი, კვლევის შედეგები გამოაქვეყნა, რაც აქ ქართულ ოცნებას, იქ მეორე ადგილზე ვართ, აქ მესამეზე. ორივე ვარიანტი ძალიან მისაღებია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ახალი გუნდი, რომელიც ჯერ ფაქტიურად დარეგისტრირებულიც კი არ არის. ჩვენ უნდა მიგვეღო გუშინ რეგისტრაცია, მაგრამ მოგვინახეს რაღაც ხარვეზი იმაში და ესე იგი თურმე მძიმე არ იყო ისე დაცმული როგორც საჭირო იყო. მოგინახეს? მოგვინახეს, იმიტომ რომ იქ არაფერი არ იყო, წინასწარი წერილით ეწერა რომ ყველაფერი რიგზეა და მერე ერთი თვე გავიდა ზუსტად და ჩვენ ისე ჯერ დაფუძნებული. თვლით რომ ეს თქვენთან ბრძოლის პატარა ნიშანია, შეიძლება ჯერ პატარა ჩვენ მოთმინებით ველით ეხლა როდის იქნება, იმიტომ რა თქმა უნდა ეს ხელისშემშლელია, ჩვენ გვინდა რომ დარეგისტრირება მოხდეს და უფრო მკაფიოდ აქედან გამომდინარე ჩვენ მე მგონი ძალიან კარგი შედეგია იმ პარტიისთვის, რომელიც ჯერ არც არის დარეგისტრირებული, რომელსაც აქვს თუ თქვენ კვლევებს ავენდობით და რომელსაც აქვს ესე იგი ზრდადი ზრდა, რომელსაც იმაში რომ ვინც არავინ არ აძლევს, ვინც არავის არ აძლევს ხმას ბოლო ადგილზე ვართ აქ, ესე იგი აქ ყველაზე მყარადა ვართ, როგორც თქვენ ბრძანეთ დასაწყისში, ეს ყველაზე კაი მაჩვენებელია და თუ იმას ვიტყვით კიდე რომ 30% ადამიანებისა ჯერ კიდე არ არის გარკვეული თუ ვის აძლევს.